დღეს საუბრობთ მნიშვნელოვან თემაზე. რა არის ისაც ყველაზე მეტად გსურს? რისთვის ცხოვრობთ? რა არის ჩვენი ცხოვრების მიზანი? რა გვაწუხებს ყველაზე მეტად? რა გვინდა ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად რა გვინდა? რა გვინდა ყველაზე მეტად? ამ კითხვის პასუხის გაცემა არც თუ ისე მარტივია. მაგრამ თუ კი სიღრმისეულად ჩავეძიებით, მინიშნებებს აუცილებლად ვიბოვნით. კითხოთ საკუთარ თავებს. მოგძანდით. გისმენთ, მითხარით რა გაწუხებთ. მინდა რომ ჩემი შეყვარებული არ მღალატობდეს და მე ვუყვარდე მარტო. მინდა ვანათებდე. ყველაზე მეტი ფოლოვერი მყავდეს Instagram-ზე. მინდა რომ აქტივს დედა მოუს. ძალიან ბევრი მიზანი მაქვს ცხოვრებაში. მინდა რომ გინესის რეკორდი მოხსნა სწრაფ სირბილში. ყველაზე მეტი ლაიქები მინდა რომ მქონდეს. რომ მე რა ვიღაც შემოვა და ნახავს რომ აი ამდენი ლაიქი მაქვს. მინდა რომ ძალიან ბევრი ფული მქონდეს. ერთი იახტა ვიყიდა, წამოვწვედა არაფერი არ ვაკეთა. ყველა ქვეყანა მინდა ვნახო. და ეგ გინდა იმიტომ რომ მომწონო, მოგის დედამო. მინდა რომ რეალიზდე. მომავალი კარგი მქონდეს და უფრო და უფრო დავწინაურდე სამსახურში. ანგელოზები მინდა დავინახო. მინდა რომ ყველა მიცოდეს რას ვაკეთებ ყოველ დღე. ყველა ვნახოს ჩემი სტორები. და ეგ რატო გინდა? არ ვიცი, მინდა რომ ჩემი მიღწევა ისტორიას დარჩეს. იმიტომ რომ მინდა რომ სიყვარული ვიგრძნო. რა არის აქ გაუგებარი? არაფრის კეთება არ მინდა საერთოდ. დავიღალე. დედა ჩემო თქვას რომ ვირა კარგი გოგო გამიზრდია. და ეგ გინდა იმიტომ რომ აი რას მეკითხებით ვერ გავიგე. ჩემი შეშურდეთ. და მე რას მიაღწევა? მინდა რომ ყველა ნახოს რომ შემიძლია. მინდა რომ თავისუფალი ვიყო. მინდა რომ იმიტომ რომ ვიხილავფალი. რატომ მინდა თავისუფლება? ამოხსენი, მიდი. ვაიმე დედარით ვერ გაგაგებია. ვიშრომ, ამდენი ვიწვალე, მინდა რომ გაასწოროს რა. იმიტომ რომ ჩაეძიე. ხო გითხარით რატომაც დედა ჩემო მინდა რომ მითხრას როგორ მიყვარხარ რომ წარმატებას მიაღწიე. ხო გითხარით ის არა? კი, და რატომ? მინდა რომ ბედნიერი ვიყო. Exactly. არა, უბედური ხარ და გინდა ბედნიერი იყო. გინდა რომ სულ ბედნიერებისგან ანათებდე და ამოდე. რა მაგარია ცხოვრება. რა მაგარია რომ ცხოვრობ. როგორი მაგარია ცხოვრება. სულ გინდა რომ ყველანი ბედნიერები ვიყოთ. სულ გინდა ეს ყველას უთხრა, ვაიმე ნახეთ რა მაგარია. რა მაგარია ცხოვრება. ყველას გინდა უთხრა რა მაგარია ცხოვრება. ვაიმე, წამო მეგობარო, ბედნიერები ვიყოთ. ნახეთ რა მაგარია ცხოვრება. წამო ჩემთან ამოდი ვიბედნიეროთ. როდესაც ვიკრიბებით მეგობრებთან ერთად, მაშინაც ხო ბედნიერ მოგონებებს ვიხსენებთ. ჩვენ ყოველთვის გვინდა რომ გვახსოვდეს, როგორი ბედნიერები ვიყავთ. ფსიქოლოგთანაც ხო მაგიტომ მიდიხარ, რომ არ ხარ მთლად ბედნიერი. შენ ხარ ცუდად და გინდა იყო კარგად. მარტივად შევხედოთ ამ ყველაფერს. დავაკვირდეთ წარმატებულ ადამიანებს თავიანთი ოცნებების მიღწევის შემდეგ.
to win an astonishing 20 Grand Slam titles. Oh, I'm so happy. It's unbelievable. Lucas Moura scored again! They're slipping. They're sliding! It's in! Lucas Moura! ნახეთ როგორი ბედნიერები არიან. იშრომეს, იწვალეს და მიაღწიეს იმას, რაც ასე ძალიან უნდოდა. შეგრძნებას, ბედნიერების შეგრძნებას. ადამიანი თითქოს სულ ამისთვის იბრძვის. იბრძვის იმისთვის, რომ საბოლოოდ რაღაც შეიგრძნოს. რაღაც დადებითი. რასაც ჩვენ ამ ეტაპზე შეგვიძლია დავარქვათ ბედნიერება. სულიერი მოძღვრებებით ხომ ამას გვასწავლებს. რაც უფრო მაღალ საფეხურზე აღწევ სულიერ განვითარებაში, უფრო მეტად ახლოს იქნები ღმერთთან და უფრო მეტად ბედნიერი იქნები. In other words, the united common desire of all of us is happiness. Well, the first thing somebody has to ask himself is what I really want in life. Because we all want to be happy, right? And everything that we do in our lives is to receive a feeling. We actually pay a lot of money to receive a feeling. We want to buy a new car because we want to receive a feeling. But guess what happens? After you have that thing that you bought, you want the next thing. So it's the happiness that you want. შენ მიაღწევ ერთ რამეს, ბედნიერი ხარ, მაგრამ შემდეგ სხვა რამე გსურს. იმ რაღაცას მიაღწევ და შემდეგ კიდევ სხვა რაღაც გსურს. მაგალითად შევხედოთ ცნობილ მსახიობ ჯიმ კერის. Thank you. I am two-time Golden Globe winner Jim Carrey. And when I dream, I don't just dream any old dream. No, sir. I dream about being three-time Golden Globe winning actor Jim Carrey. Because then I would be enough. It would finally be true. მსგავს ადამიანებს, სპორტსმენებს, მათ ყოველთვის ჯერათ რომ მომავალში არის ბედნიერება. მათ უნდა იწვალონ, ბევრი იწვალონ. იმისთვის რათა შეგრძნება შეიგრძნო. ეს სანუკვარი შეგრძნება რომ ისინი არიან ნომერ პირველი. მათ გაიმარჯვეს საბოლოო ჯამში თელ დედამიწაზე ცხოვრ ადამიანებს მოუგეს და არიან ყველაზე უფრო მეტად ბედნიერები. ძალიან ბევრ ადამიანს გონია რომ ბედნიერი მაშინ იქნება, როდესაც ყველა სხვა ადამიანზე უფრო ბედნიერი იქნება. და სწორედ ეს არის რაც იწვევს ძალაუფლების სიყვარულს. შეხედეთ ლორდ ვოლდემორტს, როდესაც გონია მას რომ ჰარი პოტერი მოკლა. შეხედეთ მის ბედნიერ სიფათს. Harry Potter is dead! ყველა ძალაუფლებას იმიტომ მიხვევს და იმიტომ ბოროტდება, რომ იყოს საბოლოო ჯამში ბედნიერი. პოპულარობა, ზუსტად იგივე რაღაცა. შენ გიხარია, რომ სხვები გიცნობენ და შენ გაბედნიერებს ის, რომ სხვებზე რაღაცით უფრო უნიკალური ხარ. Nothing but pain, stuck in this game, searching for fortune and fame. That's what I hear. It's so basic that we all want to be famous and noticed and watched, and we all want money and riches, and we all want the finest out of life. I don't want my picture taken. I don't want people to see what outfit I'm wearing. Every time there's paparazzi, I cover my face. Is that everybody thinks that if they become famous somehow, either on Vine or Twitter or YouTube or on any of these talent shows, or if they become famous, they're finally going to be happy. Do I feel happy in life? Hope I'm finding happiness. But I'm not just generally happy. If I'm generally anything, I guess I'm generally miserable. And I had worldly success in multiple industries. So I was successful in the music business, I was successful in modeling, in television, in real estate. So I made all this money and I had all this success. And here I was going, okay, I still don't feel any different. ზოგ ადამიანს გონია რომ ბედნიერება რაღაც გიჟურ ექსპრესიაშია. მაგალითად მე ამ მომენტში
ზოგს გონია რომ დროებით სურვილების აღსრულებაშია. ტემპოში მე დავლიე რაღაცა ველა ნაშა მკიდია, ველა ბიჭი მკიდია, მით უმეტეს. ერთი სიამოვნებიდან, რა თქმა უნდა, ისევ მეორე სიამოვნებას ვეძებთ. და არ მთავრდება ეს ბრძოლა ბედნიერებისთვის. შენ მუდმივად ცდილობ იყო კარგა. ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ფული არის პასუხი. ერთი რამ, რაშიც მე მათ ვეთანხმები, არის რომ ფული იწვევს რაღაცა დონის კომფორტს. შენ უფრო მეტად მშვიდად ხარ, როდესაც გაქვს ფული. თუმცა, როდესაც ეკითხებიან ისეთ ხალხს, ვისაც მართლა ბევრი ფული აქვს, ისინი პასუხობენ, რომ ფულს არ მოაქვს ბედნიერება. Because what we got money doesn't make you happy. It never did. I mean, history will tell you that. Someone, my friend, billionaire, very rich, but as a human being, in deep inside, too much stress, too much worry, fear, like that. So this is clear indication. Material value, no ability, no possibility to provide us inner peace. ერთადერთი რამ, რაც კი ნამდვილად ვიცით, არის რომ დიდი ხანი უბედურად ყოფნაც არ შეიძლება. How about another joke, Murray? No, I think we've had enough of your jokes. What do you get? I don't think so. When you cross I think a we're mentally done ill with your loner jokes. with a That's it. society that abandons him and treats him like Call trash. the police, I'll Gene. tell you what you get. Call the police. You get what you fucking deserve. შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჭეშმარიტი ბედნიერება არ შეიძლება მოგვიტანოს იმან, რაც მომავალში. ამიტომაც ყველაზე უფრო დიდი შანსი იმისთვის, რომ ვიყოთ ბედნიერები, არის რომ ვეძებდეთ ბედნიერებას აწმყოში. მაგრამ სანამ გავიგებთ, როგორ ვიყოთ ბედნიერები, კითხეთ თქვენ თავებს, რატომ ხართ უბედურები? მომენტალურად ამოტივდება წინადადებები, რის გამოც თქვენ აწმყოში ახლა არ ხართ ბედნიერები. ყველაფერი ისე არ არის, როგორც გინდა რომ იყოს. და ეს იქნება თქვენივე ფიქრები. რამდენიმე ფიქრი, რომელიც თქვენ არ გაძლევთ საშუალებას, რომ იყოთ კარგად. შენ ფული გაქვს გადასახდე, მეგობარს აღარ ზეგ გამოჩნდა გაქვს. შენ არ ხარ პოპულარული, შენ ღვიძლით ტკივა. შენ ვერაფერს ასწრე, შენ მალე მოკვდები. უშინ მაღაზიაში რაქენი, მეორე კლასში ჩაიჯვი. შენ დარდო და გინდა არ დარდო. თქვენ გაქვთ მიზეზები იმისთვის, რომ იყოთ უბედურები. რადგან რაღაცეები ისე არ ხდება, როგორც თავად გსურთ. სინამდვილეში უბედურების მიზეზი ყოველთვის ეს არის. რაღაცა გინდა, რაც არ არის. თუ შენ გაიგებ, რატომ ხარ უბედური, ანუ რა არის ის შენი ფიქრები, რომელიც გაუბედურებს და შენ ისწავლი, როგორ აღარ იფიქრო ეგრე, დიდი შანსია ცხოვრობ და ბევრად უფრო ბედნიერად, ვიდრე ცხოვრობ ახლა. ვერასოდეს იქნები ბედნიერი, სანამ არ გეცოდინება, რატომ ხარ უბედური. ანუ საბოლოო ჯამში იქამდე მიდის, რამდენად შეგიძლია შენივე ფიქრების კონტროლი. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, თუ კი შენ შეძლებ, რომ არ გქონდეს ნეგატიური ფიქრები, შენ კარგად თუ არა ნორმალურად მაინც იქნებ. და მერწმუნეთ, ეგ თუ გამოგივათ, ნორმალურად კი არა, კარგად იქნებით. რადგან სინამდვილეში ბედნიერების არ ქონის მთავარი მიზეზი არის უბედურება ჩვენივე თავში. Flawless victory, game over. ამ ვიდეო სერიებში შევისწავლით რა არის ადამიანის შიგნით
რა არის ის პროცესი, რაც მიმდინარეობს და როგორ გავმართოთ ეს? როგორ დავეუფლოთ მას, როგორ მოვაწესრიგოთ და წარმართოთ ისე, როგორც თავად გსურს. რაც შეიძლება მეტად. რაც უფრო მეტად შეგიძლია არ მოიწყინო, უფრო ბედნიერი ხარ.